Hey, salami moklet erti tviani pauzis shemdeg daubrundi es pauza ratom iqo arts me vitsi da arts aravin itsis ravi moklet videobs rato ardedi a gamaxsenda kho isa dakavebuli vqave why the fuck you lying why you always lying Ну хо, кай, моклет магас рамнишнолоба აქვს. დღევანდელ ვიდეოში შევხვდით Discord-ში, ჩვენ სერვერზე და ვნახავთ რა კითხვებია და შევხვდები თითოეულ კითხვას გავცე გულწრფელი ამომწურავი პასუხი. თუ ჯერ კიდევ არ ხართ ჩვენ სერვერზე გაწევრიანებული, ჩვენი Discord სერვერის ლინკი არის ვიდეოს აღწერაში, შემოდი სერვერზე, გაიგე სიახლეები ჩემს შესახებ, დიდგორის შესახებ და ასევე ნებისმიერი კითხვა პროგრამირების შესახებ, რაც არ უნდა გაგიჭირდეს, შეგიძლიათ დაწერო სათანადო სექციაში და სათანადო ხალხი დაგეხმარება და გაგცემთ პასუხს. ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ ვიდეოზე. პირველი კითხვა არის ასეთი, რატომ გადაწყვიტე ვიდეოების კეთება? თუ კარგად მახსოვს, ვიდეოების კეთება დაიწყე დაახლოებით ამ არხს გულისხმობს 3 წლის წინ, მაგრამ ამ არხამდე კიდე რაღაც არხები მქონდა, რომელიც დარწმუნებული ვარ, ჩემ გამომწერებს არ გეცოდინებათ, ადრე ვიღებდი გეიმინგზე, Clash Royale-ს ან რაღაც მსგავს, ნუ Clash Royale-ს ხო შეიძლება დღესაც თამაშობ? Ну хо, რა მნიშვნელობა აქვს გეიმინგზე ვიღებდი და მაგ დროს პროგრამირებაში თავი შეყოფილი არ მქონდა, ხოლო როცა უდნავ თავი პროგრამირებაში შევყავი. მერე გამიჩნდა სურვილი, რომ როდესაც უყურებდი უცხოური იუთუბერებს, მსგავსი კონტენტი მეც გამაკეთებია ქართულ იუთუბში. და როდესაც გადავხედე ქართულ იუთუბს, ნუ რაღაც პროგრამირებაზე იყო გაკვეთილები, მაგრამ იყო სრული ნაგავი, აი ვიღაცა რომ ნოუტპედში ხსნის და გამარჯობა, მე ვარ გიორგი და დღეს გასწავლით როგორ დავაფაკოთ ბებია ჩემი საფულე. ან იყო ხმა ჩაწერილი, მაგრამ საშინელი შუმით და საშინელი ხარისხით, ამიტომ გადავწყვიტე ნორმალური ხარისხით მეც გამეკეთებია ისეთივე ქართული კონტენტი, როგორც თუნდაც უცხოელი იუთუბერები აკეთებდნენ პროგრამირების ენებზე და პროგრამირებაზე საუბრობდნენ ან რაღაც მსგავსით და დავიწყე ეგრე, ეგ იყო სურვილი და დღეს ვარ იქ, სადაც ვარ. ე, არის ის? შემდეგი კითხვა არის ასეთი, რატომ გახდი პროგრამისტი? მართლა არ ვიცი. აი, სვეჩი არ ვიცი, ეგ რატომ გავხდი პროგრამისტი? ვარ თუ არა, ისიც არ ვიცი. ანჯრიდან მოჩან შიშველი ხები ამინდიმ შიურე. აა, ერთ-ერთი მიზეზი სხვათა შორის ამ კითხვაზე პასუხი მაქვს გაცემული. თუ რამე გამეგოს ბოზიშვილი ვიკო. რაღაც პონჩი მგონი აქ გამოჩნდება ეგ ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ, მახსოვს სადღაც ამ ვიდეოში გავეცი ამ კითხვას პასუხი, მაგრამ კიდევ უფრო განსხვავებულად რომ გავცე პასუხი, რატომ გავხდი პროგრამისტი, იყო ის, რომ უბრალოდ მომეწონა ის საქმე, რასაც აკეთებ და სხვას უკვირს. ან კიდევ ერთი მიზეზია, არაფრისგან რაღაცის გაკეთება და მოკლედ ზოგადად რაღაცის შექმნა მომწონს. ანუ თავიდან ხატავდი დაჟე თითქოს ხელოვანის ამბიციები იდო ჩემში, ნუ ეს დღესაც დევს, მაგრამ ხატვა არ გამომივიდა და გამომივიდა კოდის წერა. მან გამომივიდა ან არა. Ну, хо, моклет, убралось момцос, роდესაც რაღაცას ვქნი და შემდეგ უკვე შემიყვარდა კოდი და ესე გავტევი და ხო რა მოკლედ კოდინგი მომწონს უბრალოდ. გაქვს რაიმე მიზანი და თუ გაქვს, რა არის ეს? რამოდენიმე მიზანი მაქვს. ერთ-ერთი არის დიდგორის შექმნა, რასაც დიდი დრო დასჭირდება დიდი ალბათობით, ნუ ერთ-ერთი მიზანი ეგ არის ჩემი. კიდევ რაღაც მიზნები მაქვს, რაზეც იდეაში ამ ვიდეოზე არ მინდა საუბარი და ნუ ხო, რავი, უმიზნოდ არასდრო საყოფილვარ, მიზანი ყოველთვის მაქვს. ერთადერთი ეხა გეგმაში რაც მაქვს, მინდა რომ დიდგორი გამომივიდეს ისეთი, როგორიც დავსახე და იყოს ხარისხიანი პროდუქტი. თუ შენ არიცი დიდგორი რა პროექტი, მოკლედ გეტყვი რომ ვაკეთებ ქართულ ონლაინ სტრატეგიულ თამაშს, რომელზეც 3 დევლოგ ვიდეო უკვე მიდევს, ხოლო მეტი სიახლეების თუ შეგიძლიათ შემოხვიდე Discord სერვერზე, გადახვიდე დიდგორიოს სექციაში და იხილოთ სხვადასხვა სიახლეები, რომელიც ჯერ საკმაოდ მცირეა. შემდეგი კითხვა, რომელი ენა გამოგვადგება საქართველოს? საქართველოში ყველაზე მეტად გამოგადგება ჩემი აზრით ალბათ JavaScript-ი, იმიტომ რომ ყველაზე განვითარებული ბაზარი საქართველოს პროგრამირების მხრივ არის web development-ი, ამიტომ JavaScript-ი ორი აზრი არა. თავიდან რომ მიწყავდა პროგრამირების სწავლას, რა გზას გაყვებოდი, რა პროგრამულ ენებს და ბიბლიოთეკებს ისწავლიდი? ალბათ native JavaScript-ის სწავლას უფრო დიდ დროს დავუთმობდი და პირდაპირ framework-ებზე არ გადავხდებოდი, რაც გავაკეთე, ანუ native JavaScript-ი ჩავთვალე, რომ კარგად ვიცოდი და ეგრევე გადავედი Vue-ზე და Angular-ზე და შემდეგ უკვე ამოტივტივდა ის პრობლემები. რაც თითქმის ყოველდღე მემართება ის, რომ native JavaScript-ი 100% დაგე
საჭილი არ მაქვს და დღემდე კიდევ ისევ native javascript-ის ასე თქვათ შეცნობა ვაგრძელებ. ამიტომ ხო, ალბათ ეგრევიზამდი რომ native javascript-ს ბოლომდე ამოვწურებ და შემდეგ გადავიდოდი framework-ებზე, რაც გამიმარტივებს და ცხოვრებას და საერთოდ ყველაფერს. აა, რამდენად საინტერესო web developer-ის ცხოვრება. საკმაოდ რთული კითხვა, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვანაირი ცხოვრება. არ ვიცი, ჩემი ცხოვრება არის საინტერესო თუ არა, ვისთვის როგორ, მაგრამ რავი, მე უკმაყოფილო არ ვარ. პირველად როდის დაინტერესდი პროგრამირებით? 14 წლის ასაკში, როდესაც ჩემი კომპიუტერი გამიფუჭდა და ტანკი ონლაინის თამაში ვეღარ გავაგრძელე, აი მაგ დროს. პროგრამირებისა და დეველოპერობის გარდა სხვა რა პროფესიას აირჩევდი? აა, რომ არა პროგრამირება, ალბათ აირჩევდი ფსიქოლოგიას, იმიტომ რომ მომწონს არანორმალურ ხალხთან საუბარი, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს. აა, ხო, მოკლედ დღეისთვის ეს იყო რამოდენიმე რა კითხვასაც არ გავეცი პასუხი, ის უბრალოდ ან სისულელე იყო, ან უბრალოდ პასუხი არ მქონდა. და ხო, მოკლედ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ შემოდით ჩვენ Discord სერვერზე, იმიტომ რომ მან ხშირად ვაქტიურობ YouTube-ზე, ეცით რომ ხშირად ვერ ვაქტიურობ და ვერ ვდებ ვიდეოებს, ამიტომ გადმოდით Discord-ზე, ასევე TikTok-ზე გადმოდით, Instagram-ზე და ხო, თქვენთან იყო Jortsoft-ი, მომავალ შეხვედრამდე.